მოგესალმებით. მე ვარ მაშა მეთაფშიშვილი 11 წლის. მე დღეს ვისაუბრებ წიგზე ოსკარი და ვარცფერი ქალბატონი. მე ამ წიგნმა ძალიან შთამაგონა და ძალიან მომეწონა. ამ წიგში არის იმაზე, რომ ბიჭს აქვს კიბო და ის ცდილობს, რომ ცხოვრება გაიხალისოს და დარჩენილი დღეები ან საათები კარგად გაატაროს. მას უნდა, რომ მუდამ იცხოვროს და ბედნიერი ცხოვრება ჰქონდეს, მაგრამ ამას ხელს უშლის კიბო, რომელიც მას 10 წლის ასაკში დაემართა. მას თავისი მშობლები და მეგობრებიც ეხმარებიან, მაგრამ მას დახმარება არ ჭირდება დეი და როზის გარდა, რომელიც სულ ეხმარება ყველაფერში. ბიჭი თავის თავში ძალიან დარწმუნებულია და იცის, რომ გადარჩება. მისი თქმით, ის 10 წელი ცხოვრობდა. დეი და როზამ ეს მოიგონა იმისთვის, რომ ბიჭის ცხოვრება გაეხალისებინა. ამის გარდა მან ძალიან ბევრი აქტივობა და მიზეზი მოუგონა იმის გამო, თუ როგორ გაეხალისებინა ბიჭის ცხოვრება. მე ყველას ვურჩევ ამ წიგს, რადგან ვისაც მითუმეტეს პრობლემები აქვს, ან ჯართალობის, ან ოჯახის, ან ფიზიკური პრობლემები, გირჩევთ, რომ წაიკითხოთ ეს წიგნი, რადგან ის თაგონებს ცხოვრებას და უფრო ლამაზად გახდით თქვენ ცხოვრებას და მოგცემთ უფლებას ცხოვრებას შეხედოთ სხვა კუთხით.